კომპანია Apple-ის ახალი პორტატიული კომპიუტერი iPad-ი უკვე გაყიდვაშია. iPad-ის პირველ თაობას უკაბელო კავშირის დამყარება შეუძლია, თუმცა მას არ აქვს მობილური ინტერნეტ-კავშირი 3G-სთან დამყარების საშუალება. პლანშეტური ტიპის კომპიუტერის შეძენა ჯერჯერობით მხოლოდ შეერთებულ შტატებშია შესაძლებელი. გაყიდვების პირველ დღეს მანჰეტენზე მდებარე მაღაზიის წინ 500-ზე მეტი ადამიანი შეიკრიბა. მაღაზიის მფლობელის განცხადებით, ეს გაცილებით მცირე რაოდენობაა ვიდრე 2007 წელს, როდესაც კომპანია Apple-მა გაყიდვაში telefoni iPhone-ი გამოუშვა.